ის რაც გუშინ ნახე საქართველოს ევროპული არჩევანის დიდი ღირსეული და მშვიდობიანი მანიფესტაცია იყო. ამის შესახებ საქართველოსი ევროკავშირის ელჩმა კარლ ჰარცელმა განაცხადა. ჰარცელი ამბობს, რომ საქართველოს ევროპული მომავალი მისივე ხელშია და ეს მკაფიო სიგნალია. ელჩის შეფასებით ევროკომისიის გადაწყვეტილება მიუთითებს, რომ ქვეყანას აქვს საშინაო დავალება მიცემული, აქვს სამუშაო იმისთვის, რომ წლის ბოლოს გადაწყვეტილება გადაიხედოს. ის რაც გუშინ ნახეთ იყო ფართომასშტაბიანი ღირსეული და მშვიდობიანი მანიფესტაცია საქართველოს ევროპული არჩევანისთვის. უამრავი ადამიანი გამოვიდა იმ სურვილით, რომ საქართველომ გამოიყენოს ეს შესაძლებლობა, გადადგას სწორი ნაბიჯები იმისთვის, რომ რეალურად წაწიოს ის საქართველოს ევროპული დღესესრიგი. ევროკომისიამ გასულ პარასკევს გაუხსნა კარი უკრაინას, მოლდოვას და საქართველოს ევროპულ პერსპექტივას და ეს შესაძლებლობა ხელიდან არ უნდა იყოს გაშვებული. ეს იყო მკაფიო დიახ ევროკომისიისგან იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს აქვს პოტენციალი მომავალში გახდეს ევროკავშირის წევრი. პრეზიდენტმა მიშელმაც განაცხადა, რომ დროა ვაღიაროთ, რომ უკრაინას, მოლდოვას და საქართველოს მომავალი ევროკავშირშია. ეს ძლიერი გზავნილია. როგორც ვიცით, საქართველოს შეფასება იყო ნაკლებად სასურველი, ვიდრე უკრაინის და მოლდოვის. ეს ევროპული მისწრაფებების დემონსტრირებისთვის გადამწყვეტი ნაბიჯები საჭიროებას უსვამს ხაზს. გზავნილი მკაფიოა. საქართველოს ევროპული ბედი საქართველოს ხელშია. დედაქალაქში გამართულ მასშტაბურ აქციას გამოეხმაურა საქართველოსი საფრანგეთის ელჩიც დიეგო კოლასის თქმით, ის რაც ევროკავშირმა საქართველოს შესთავაზა, ევროპული პერსპექტივა ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯია და ქვეყანამ რეკომენდაციები უნდა გაითვალისწინოს. ფიქრობ, ის რაც ევროკავშირმა საქართველოს შესთავაზა, იძლევა იმედის მობილიზაციისა და ოპტიმიზმის საფუძველს, რადგან ევროპული პერსპექტივა ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯია. ეს არის მნიშვნელოვანი საგზაო რუკა რეფორმებს იმისთვის, თუ როგორ უნდა მოხდეს წინსვლა და წარმატება. ეს არის ძალიან პოზიტიური და ოპტიმისტური შედეგი, ის რაც გუშინ ნახეთ იყო მობილიზაცია და სიმტკიცე წინსვლისთვის. ქართულენოვანი პოსტი და აქციის შინ ევროპისკენ ფოტო გამოაქვეყნა პოლონეთის სეიმის ვიცესპიკერმა მალგურზატა გოშიევსკამ. მან დაწერა, რომ რუსთაველზე გამართული აქცია ევროპული იდენტობის საუკეთესო დასტურია და ახლა ევროკავშირის საპასუხისმგებლო გადაწყვეტილების დროა. გოშიევსკა წერს, რომ იმ რთულ მდგომარეობაზე პასუხისმგებლობა, რომლის წინაშეც ახლა საქართველოა, ერთადერთ ადამიანს, ბიძინა ივანიშვილს ეკისრება. ქართველებო, დღეს თქვენი რუსთაველზე ყოფნა თქვენი ევროპული იდენტობის საუკეთესო დასტურია. ახლა ევროკავშირის საპასუხისმგებლო გადაწყვეტილების დროა. დიახ, ჩვენ არ მოგწონს საქართველოს ხელისუფლების ქმედებები ოპოზიციის მიმართ. დიახ, არ განხორციელებულა ყველა მოსალოდნელი რეფორმა. დიახ, ქვეყანა ოლიგარქიულია. დიახ, ჩვენ არ მოგწონს მტკიცე პოზიციის ნაკლებობა უკრაინაში მიმდინარე ომის საკითხზე. მაგრამ ეს აბსოლუტურად არ ეხება ქართულ საზოგადოებას, რადგან საზოგადოება ამ ქმედებების მსხვერპლია. ეს საქართველოს ხელისუფლებასაც კი არ ეხება, რადგან ის არ მართავს. ამ ყველაფერში დამნაშავე ბიძინა ივანიშვილია და ის უნდა დაისაჯოს. როგორ? დავიწყოთ მის მიმართ მკაცრი სანქციები. 20 ივნისს გამართულ აქციას შინ ევროპისკენ ეხმაურება ევროპარლამენტარი ვიოლა ფონ კრამონი და წერს, რომ საქართველო ევროპაა, რადგან ამას მისი ხალხი ამბობს. Dear people of Georgia, it's great to hear. ძვირფასო ქართველებო, მიხარია, რომ თქვენი ძალისხმევის შედეგია ეს დიდი შეკრება ამ საღამოს. თქვენ შეიკრიბეთ ყველასთვის, ვინ ძლიერ უჭერს მხარს ევროპულ ღირებულებებს თქვენს ქვეყანაში. ყველასთვის, ვისაც სურს იხილოს საქართველო ევროინტეგრაციის გზაზე. ყველასთვის, ვინც ჩვენთან ერთად იზიარებს ევროპულ ღირებულებებს. თქვენ თავისუფლების მოყვარული ერი ხართ. თქვენ ევროპული ღირებულებების დიდი ხნის მხარდამჭერები ხართ და ჩვენ ყველამ ეს კარგად ვიცით. ჩვენ მხარს გიჭერთ ყველა წამოწყება ამ გზაზე. გაუმარჯოს საქართველოს, გაუმარჯოს ევროპას. საქართველოში გუშინ გამართული აქციების შესახებ წერს საერთაშორისო მედია. ორშაბათს 10,000-ობით დემონსტრანტმა მსვლელობა მოაწყო საქართველოს დედაქალაქ თბილისში, კავკასიის ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკის ევროკავშირში გაწევრიანების მოთხოვნით. რამდენიმე დღის შემდეგ, რაც ევროკომისიამ რეკომენდაცია გასცა, დაეცადათ, სანამ კანდიდატის სტატუსს მიანიჭებდნენ. რამდენიმე პროევროპულმა ორგანიზაციამ და ყველა ოპოზიციურმა ჯგუფმა ორშაბათს საღამოს თბილისში მოაწყო ევროპის მარში, რათა დაამტკიცოს ცონ ქართველი ხალხის ერთგულება ევროპული არჩევანისა და დასალური ღირებულებებისადმი, წერს ევრონიუსი.